ეს არის ტელეფონი ბორბლებზე, რომელსაც შეგიძლია გადაადგილება. ცოტა ხანში სკრინშოტსაც ისწავლის, გასტორმოსო დააჭერ და ვსიო, დამთავრებულია ეგ ბაზარი. ეგეთი ავტომობილები გამოსულია უკვე. აი, აგერ აქვს, აი ეს ღილაკი. როცა ამას დააწვევი, ჩაგირთავს წინა კამერას და ჩვეულებრივად გადაიღებს სკრინშოტს. ხო, გალერეას მოძებნი და აი ეს სურათები შეგიძლია აქ დაათვალიერო. ნებისმიერ დროს შეგიძლია გადაიღო. ასევე აქვს აქეთ მხარეს საჭეზე მეორე ღილაკი, რომელსაც ძალიან მაგარი ფუნქცია აქვს, დააწვევი. ღამის ხედვის კამერა ირთვება. ღამე აჩვენებს როგორც დღე, ისე ფარების სანთება საერთოდ არ გჭირდება. არ ვიცი რისთვის სჭირდება ამ ავტომობილს ეს ფუნქცია, მაგრამ საინტერესო ფუნქციაა. ასევე ამის ეკრანი, მონიტორი შეგიძლიათ აი ეს დააპატარაოთ, თუ გედიდებათ, ან თუ გეპატარავებათ, შეგიძლიათ გაადიდოთ. საჩუქრად ესეთი საინტერესო სათამაშო მოყვება.